ეს დუბაის მეტრო, სადაც ორივე ხაზი სვლად ავტომატიზებულია და მემანქანეს არ საჭიროებს. Dubai's Metro Arabetis Nachevar Konsulze პირველი მეტროპოლიტენია, რომელიც 2009 წელს Dubai's Sheikhma Mohammed Al Maktoum-მა გახსნა. Metros 47 სადგურიდან 37 მიწის ზემოთ მდებარეობს. Metros სადგურები ერთმანეთისგან არაფრით განსხვავდება. Ეს ნაწილობრივ ისლამის მოთხოვნით, ნაწილობრივ კი შენებლობის სისწრაფით აისახება. Metros სადგურები მთლიანად კონდიცირებულია და უსაფრთხოების სტანდარტებს შეესაბამება. Მგზავრების პლატფორმას მატარებლის ხაზისგან ავტომატური კარეთ აღჭურვილი გამჭვირვალე კედელი გამოყოფს. Dubai's მეტროპოლიტენის მგზავრების 99% ტურისტები არიან. არაბებისა და საამიროების მცხოვრებლებისთვის საერთო ვაგონში ღარიბ ადამიანებთან ერთად მგზავრობა დამამცირებლად ითვლება და ისინი ძირითადად საკუთარი ავტომობილებითა და ტაქსით გადაადგილდებიან. Ამის მიუხედავად მეტროს ყველა მატარებელს აქვს პრივილეგირებული მგზავრებისთვის განკუთვნილი პირველი კლასის ვაგონები, სადაც მხოლოდ ოქროს სამგზავრო ბილეთის მფლობელებს უშვებენ. ამჟამად Dubai's მეტროს დამატებითი ორი ხაზის მშენებლობა მიმდინარეობს.